დღეს ჩვენ ვიმყოფებით CDF-ზე, ჯორჯიან მანგანეზის მიერ აშენებულ მოედანზე, სადაც სამ რიცხვში ჩავატარებთ ჯორჯიან მანგანეზის თანადგომით და ახალგაზრდების ინიციატივით ქუჩის კალათბურთის ტურნირს, სადაც ჩაერთვება მთელი ჭიათურის მოსახლეობა. ჯორჯიან მანგანეზი ყოველთვის გვერდით უდგას ესეთ ინიციატივებს. ჯანსაღი ცხოვრების წესი ზოგადად მნიშვნელოვანია და ანუ აქტიურად ვართ ჩართული ამ ყველაფერში ახალგაზრდები. ჯორჯიან მანგანეზის ინიციატივით შეიქმნა ეს სრულიად. ბევრი ბავშვი გამოიყვანა სპორტულ აქტივობაზე, რაც მისასალმებელია. სტადიონის გახსნასთან დაკავშირებით პარალელურად გაიმართება ტურნირი. რა თქმა უნდა, კარგი ინიციატივაა, მივესალმებით სპორტსმენებს, ქალაქის მკვიდრებს.